მოგესალმებით. ჩვენთან ერთად უყურებდით ამ ვიდეოს და ბუნებრივია ძალიან სასიამოვნოა, როდესაც მიუხედავად ამ პანდემიისა, მაინც არსებობს რაღაც იმედები თვალსაზრისით, რომ ქვეყანა შეძლებს მოკლედ დაძლევს ამ კრიზისს, თუმცა სანამ დავიწყებთ უშუალოდ კონკრეტულად თუ რა უნდა გაკეთდეს, როგორ გაკეთდეს ზოგადფონზე, გვინდა ზოგადი ფონი მიმოვიხილოთ. ბუნებრივია, არავინ არ ელოდა ამ პანდემიას, მაგრამ ეკონომიკის თვალსაზრისით ძალიან ზიანის მომტანი აღმოჩნდა ჩვენი ქვეყნისთვის და არამხოლოდ მიუხედავად იმისა, იმ ქვეყნისთვის, სადაც ძალიან ბევრი დოლარი მოქალაქე ელოდება სეზონს, რომ ჩამოვა ტურისტი და შესთავაზებს იმ სერვისს, რაც გვაქვს. საინტერესოა ასევე რა ტიპის ბარიერები გაჩნდა ტურიზმის სფეროში და რა იყო ყველაზე ის მძიმე ვითარება, რისი გამკლავებაც ძალიან გაუჭირდა ჩვენ სახელმწიფოს. თავდაპირველად კიდევ ერთხელ დიდი მადლობა სიუჟეტისთვის განსაკუთრებით, ძირითადად ქედის რაიონში იყო ჟურნალისტი კონცენტრირებული და მე წარმოშობით ქედის რაიონი ვარ, ამიტომ რაღაც განსაკუთრებულად ამაყივიყავი. ეს მხოლოდ ჩვენი ქვეყანაში არ დგას ამ ეს ასეთი სიტუაცია რასაკურულია, მთელი მსოფლიო შეჩერებულია განსაკუთრებით ტურიზმის სფერო. პრობლემები იგივე არის რაც სხვა ქვეყნებში, ნებისმიერი ვებგვერდი რო აიღოთ სადაც ამის ანალიზი კეთდება, იგივე შეგვიძლია უბრალოდ გამოთარგმნოთ და ჩვენთან არის ანალოგიური სიტუაცია. რასაკურველია გასული წლების განმავლობაში აჭერა სულ უფრო პოპულარული ხდებოდა, რა თქმა უნდა რაღაც ხარვეზები იყო, მაგრამ ადამიანების რაოდენობა წლიდან წლამდე იზარდებოდა, ვიზიტორების რაოდენობა, და წამოვიდა ბოლო წლების განმავლობაში იქ წამოვიდა ინტერესი და იქ ადიოდა უკვე ტურისტი, სადაც ადრე არც კი ყოფილა. მახსოვს მე ტურიზმის დეპარტამენტი როცა ვიწყედი მუშაობაზე და ვამბობდით, რომ აჭარისტიანეთს პოტენციალი გააჩნია იმის უნარი, რომ გახდეს ტურისტულად მიმზიდველი და ბევრი ადამიანი ავიდეს იქ და ზოგი დარჩე, ზოგი უბრალოდ მოსანახულებლად ავიდეს. ზოგიერთი კი არა, უმრავლესობა აბსოლუტურად თვითონ იქაურებით სკეპტიკურად უყურებდნენ ამას. სოფელში ახლა ერთი ადამიანი მაგალითად გესხაუს რო აკეთებდა და იმას ალმაცერად უყურებდნენ, ხო არის დალაგებული, მაპატიეთ ამ რაღაც ესეთი ჟარგონული გამოთქმისთვის, მაგრამ ახლა პირიქით ყველა დაინტერესებულია ხალხი არის მზად იმისთვის, რომ ამ სფეროში ჩაერთოს, დაინახეს რეალურად რა დივიდენდები მოაქვს ამ სფეროს, და ახლა უკვე სახელმწიფოს მხრიდან არის დახმარება საჭირო. წლევანდელ სეზონზე ახლა ის რომ შიდა ტურისტი რაღაც სეზონს გადაარჩენს და რეალურად ეს ადამიანების ფინანსური შემოსავალზე დიდად აისახება, ამაზე საუბარი რასაკვირველია ზედმეტია, არაფერს რასაკვირველია ჯობსის შემოსავლები, რომლებსაც წელსაც მიიღებენ, მაგრამ ეს წელი უნდა გამოვიყენოთ იმისთვის, რომ უფრო მომზადოთ შემდეგი სეზონი. დიახ, როგორც თქვენ აღნიშნეთ, აი ძალიან ბევრი საოჯახო სასტუმრო გაჩნდა და მზაობაც უფრო დიდი იყო სტუმრების ახალი ნაკადის მისაღებად, თუმცა ისევ და ისევ COVID-19 პანდემია, ასე შემდეგ მთავრობამ სხვადასხვა მიმართულებით შემოგთავაზა ანტიკრიზისული გეგმა ამ შემთხვევაში და რამდენად მოიცვა, როდესაც ტურიზმზე ვსაუბრობთ, შესაბამისად ტურიზმის ყველა მიმართულება თანაბრად აღნიშნულმა ანტიკრიზისულმა გეგმამ როგორ შეაფასებთ და რისი გაკეთება შეიძლებოდა კიდევ თქვა დამატებით და უფრო მეტი ყურადღება? ჯერ დავიწყოთ იქიდან, რომ ცოტა დაგვიანებული იყო, როდესაც ახლა მაისში დაიწყე ფიქრს იმაზე, რომ სეზონისთვის რა უნდა მოხერხდეს, ცოტა უფრო დაგვიანებულია ჩემი აზრით. ისე და ისე ცოტა განცხადებული კარგია და მთავრობა უნდა ამბობდეს, რაც აკურველია, რომ შიდა ტურიზმი დამუშავდეს ასე შემდეგ, მაგრამ ქმედითი ნაბიჯები, თქვენ თუ დამისახლებთ, ქმედითი ნაბიჯი რა მოხდა, რა გაკეთდა, ანუ ამ მხრივ ცოტა მოვიკოჭლებთ. რაც აკურველია ტურიზმზე პასუხისმგებელი ორგანოები, მათი მხრივ რაც შეუძლიათ აკეთებენ, მაგრამ მაგას ადრეც აკეთებენ, რაღაც განსაკუთრებული მუშაობა არ დაუწია არც აჭარის ტურიზმის დეპარტამენტს, არც საქართველოს ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას, ანუ განსაკუთრებული რაღაც უფლებები მათთვის ან რესურსი მათთვის სახელმწიფოს არ მიუწია. რა რესურსიც ჰქონდათ, იმაზე უფრო მწირი რესურსებით, იმიტომ რომ ნაწილი რესურსების წაიღო ისევ და ისევ პანდემიასთან ბრძოლამ და გამკლავება, ნუ ის გასაგებია, რომ საჭირო იყო, მაგრამ რაღაც განსაკუთრებული ძალისხმევა ამ მიმართულებით, გარდა იმისა, რომ გაცხადდა, რომ ეს მნიშვნელოვანია, ამას ყურადღება უნდა მივაქცეთ და ასე შემდეგ, რეალური რაღაც ნაბიჯები არ გაკეთება. ჩემი აზრით, შეუძლებელიც კი იყო ამ ეტაპზე რაღაც უბრალოდ ყვილად შევქმნით იმის მოლოდინი, რომ რაღაც განსაკუთრებული მოხდებოდა. კიდე ისევ და ისევ მეორებ, მაგალითად არის სფეროები, რომ ტურიზმის სექტორში, რომლებიც ისე ძალიან არ განიცდიან ამ დარტყმას, როგორც მაგალითად ტურისტული სააგენტო, მაგალითად რესტორნები, განსაკუთრებით პოპულარული რესტორნები ზაფხულის განმავლობაში შემოსავალს მიიღებენ, იმიტომ რომ შედა ტურისტიც მშვენივრად გამოიყენებს ამას. სასტუმროების რაღაც რაოდენობა, რა თქმა უნდა, იხეირებს. გასაქირავებელი ბინების დიდი რაოდენობა ვერ ნახავს შემოსავალს. ტურისტული სააგენტოები საერთოდ თამაშგარ მდგომარეობაში აღმოჩნდა, იმიტომ რომ შიდა ტურისტი მათ არ მიმართავს. ბევრი ცდილობს გააკეთეს ძალიან კარგი ეს
ასე რომ ვთქვა, პაკეტები შეთავაზეს მრავალფეროვანი მომსახურება, ერთ პაკეტში შედის სასტუმრო, ისიც ესეც გიდის მომსახურება და ასე შემდეგ, მაგრამ ქართველებისთვის არა გამოდგა ეს პროდუქტი მისაღები, იმიტომ რომ ყველა ხავს ან ნაცნობია, თვითონ მრავალჯერ არის ნამყოფი და ტურისტული აგენტობის მომსახურებას ისინი არ ეწევა. ხაი თქვენ როგორც თქვით, ანტიკრიზისულ გეგმას ეგ ჩვენ კითხულობთ, არ მიმართულებ, რაც თქვენ ახსენეთ რეალურად. რაღაც კონკრეტული თანხის ნაწილი მიდიოდა გიდების გადამზადებაზე, გიდების იმ რაოდენობით, რა რაოდენობის შეიძლება ტურისტი ვერ მივიღოთ. კიდევ საკითხი იყო თქვენი საუბრად სასტუმროების გაძლიერების კულტურით, ამ მიმართულებითაც იყო გამოყოფილი რესურსი, თუმცა იქაც არ იყო შთამბეჭდავი ციფრები 3000 სასტუმროზე იყო საუბარი. საინტერესოა შემდეგი რამ, თავად თვითონ სახელმწიფო დონეზე იყო აგრეთვე და გვყავს საგადასახადო შეღავათები. თუმცა მაგ არის მეორე საკითხი. ამ დონეზე, როდესაც ჩვენ ასე თუ ისე მწვანე ქვეყნის სტატუსი გვაქვს, აი თქვენ სწორად ბრძანეთ, რა ტიპის გზავნილები და მესიჯები ზეუნდა ეფიქრა სახელმწიფოს იმისთვის, რომ თუნდაც მომავალში უკვე მოსამზადებელ ეტაპზე დაეწყო სწორედ ეს კამპანია, რადგან ჩვენ ვართ ის ქვეყანა, სადაც შედარებით გამოცხადეთ ყველაზე კარგად მებრძოლი კორონავირუსთან დაკავშირებით. აი ამ მიმართულების სტრატეგიაზე მუშაობა თუ დაიწყო, ესე ძალიან საინტერესოა, რომ მომავალში ბევრი ადამიანი უფრო მეტად დაინტერესდეს ჩვენი ქვეყნით. ეს თქვენ რაც აღნიშნეთ ეს პანდემიასთან ბრძოლის თვალსაზრისით, ეს ქვეყნისთვის ძალიან დადებითი ფაქტორი არის და ვფიქრობ ძალიან კარგად მუშაობს და სოციოლოგიურ ჩვენგან დამოუკიდებლად სტატიები იწერება, რომ საქართველოს ძალიან კარგად გაუმკლავდა, ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით ასე არის და ვიმედოვნოთ რომ ასეც იქნება. საგადასახადო შეხვედრებს რაც შეეხება, ეს არ იყო საკმარისი. ანუ რაღაცა რო კეთდება ეს ფაქტია, მაგრამ იმაზე ვსაუბრობთ ახლა ჩვენ, რომ საკმარისი არის ეს თუ არა პროექტი. რო გადაიდგან აბიჯები, მაგ ყველა თქვით პრემიერ-მინისტრი გამოვიდა და თქვა, რომ ამბიჯებს დგამდა ასე შემდეგ. მეორე ნაწილია და შესაძლებელია ეს რამდენად საკმარისი იყო. თქვენ აღნიშნეთ, რომ სასტუმროების რაღაც რაოდენობისთვის გაკეთდა ეს და მეტყვა სასტუმროებისთვის ეს არ მოხერხებულა. ტურისტული სააგენტოებისთვის შეღავათები არ მოხერხებულა, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სტორი არის, გიდების გადამზადება სტორი არის. აგრეთვე მეტი რესურსი უნდა გამოიძებნოს იმისთვის, რომ აი ესეთი სახის პროექტები, რომლებიც თქვენ ახლა აღნიშნეთ, რაც ქედაში მაგალითად განხორციელდა. საერთაშორისო ფონდების თანადაფინანსებით, აი მაგ მიმართულებით სახელმწიფო უნდა გახდეს ფიქრობ უფრო აქტიური, იმიტომ რომ მისი თანამონაწილეობის შემთხვევაში საერთაშორისო ფონდები ჩემი აზრით უფრო დიდი მზადყოფნით წამულია და გაცილებით უფრო მეტი მიიღებს მონაწილეობას ასეთ პროექტებში, გაცილებით უფრო მეტი მიიღებს ინფორმაციას ამ პროექტების შესახებ და დანდალოში კი არა და მახუნცეთში კი არა და მაგალითად ზუნდაგაში გაცილებით უფრო მეტ სოფელში გვექნება, ან იგივე სოფლებში გაცილებით უფრო მეტი პროექტი. ერთია საერთაშორისო ცნობადობა მსოფლიო როგორ ხედავს და რა სტრატეგია შეიძლება გქონდეს უფრო მეტი ვიზიტორის მოზიდვისთვის საქართველოში, თუმცა მეორე და ძალიან მნიშვნელოვანი ამ ეტაპზე არის შიდა ტურიზმი, რა კეთდება კონკრეტულად შიდა ტურიზმის გაძლიერებისთვის და რა სტრატეგია აქვს ამ მიმართულებით სახელმწიფოს, რამდენად შეძლო ან როგორ უნდა შეძლოს უფრო მეტი ადამიანის დაინტერესება, რომ ისევ და ისევ ქედის რომელიმე სოფელში ან შუახევში ან ხულოში ან არამხოლოდ აჭარაში სხვა კუთხეებითაც დაინტერესდეს საქართველოს უფრო მეტი მოქალაქე. თქვენ მუნიციპალიტეტის დონეზე როგორ უყურებს აი ამ გამოწვევებს ქვეყანაში საინტერესო? აი უნდა აღნიშნოთ ერთი რამ, რომ აი უცხოელებისთვის საინტერესო არის, როდესაც ვსაუბრობთ ახლა შიდა ტურიზმის გამვითარებაზე, ჩვენ არ ვსაუბრობთ ბათუმზე ან მის მიმდებარე ტერიტორიებზე, რა საკუთრებელია ჩვენ პირველად ყოვლისა წარმოვიდგება, რომ ქართველებმა დაიწყო მოძრაობა მაგალითად აჭარის თიანეთში, კონკრეტულად ჩვენ რეგიონზე ვისაუბროთ. ასე თუ ისე პოპულარული კი არა, ყველა ზაფხულში თითოეული ოჯახისთვის რაღაც აუცილებლობას წარმოადგენს, რომ ბათუმში ან ქობულეთში ჩამოვიდეს, ან გონიო კვარიათის მიმართულებით. ამ მიმართულებაზე ახლა მე არ გავამახვილებ ყურადღებას. ამ მიმართულებით მხოლოდ აი ინფრასტრუქტურული რაღაც პრობლემებზე შეიძლება წავიდეთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და პროდუქტის მრავალფეროვნებაზე და ფასების პოლიტიკაზე და მომსახურების დონეზე და ასე შემდეგ. ვილაპარაკოთ ახლა ჩვენს თემებზე. საქართველოსთვის ეს ამ ქართველებისთვის ჯერჯერობით ისეთი პოპულარული არ არის. ძირითადად ახლა რომ ვკითხოთ ნებისმიერ ადამიანს, რომელიც აჭარაში მოგზაურობს, ბათუმში ან ქობულეთში დასასვენებლად ან გონიო კვარიათში, მისთვის ახლა ერთადერთი რაც იცის ეს არის ბოტანიკური ბაღი, შემდეგ იცის მაქსიმუმ იცოდეს მახუნცი და იცის რომ სადღაც ხულოში შენდება კურორტი. გადასარევი კურორტი ძალიან მაგარი, მაგრამ ამის შესახებ თვითონ შიდა ტურისტებში ინფორმაცია მაქსიმალური და ამის პოპულარიზაცია ჩემი აზრით საკმარისად არ ხდება. კიდევ ერთი პრობლემა, რომელიც ეს არ არის ახლა წლემდელი პრობლემა და შარშენდელი და ფიქრობ რომ 2-3 წელიწადშიც არ გადაწყვეტა, მაგრამ აჭარის ამ ხეობების პოპულარიზაციისთვის აუცილებელი პირობაა ეს, რა ვიცი, 15 წლის წინ ეწერა
მე გამიჩარების გეგმაში ავიღოთ ჩემი ასე 20 წლის წინ რო ეკითხათ ვიღაცისთვის 20 წლის წინაც ჩაწერდი რომ იმ გზის გაკეთება რომელიც შეკრავს ტურისტულ მარშრუტს საქართველოში ანუ ბათუმიდან რომ წავიდეთ თავისუფლად გოდერძის უღელტეხილის გავლით თბილისის მიმართულებით ამ გზის იდეალური მდგომარეობა პირდაპირ გეუბნებით რომ აი გააორმაგებს და გაასამაგებს პირველივე სეზონზე ვიზიტორთა რაოდენობასაც დაინტერესებასაც და ეკონომიკურ შემოსავალს ფლიანად ჩვენს ხეობაში. ამიტომ ასეთი ტიპისა ეს არის გლობალური საკითხი, ამას ვერ მოაგვარებ მაგალითად იმით რომ ხოლოს მუნიციპალიტეტის საგზაო სამსახურს მიცემ 2 მილიონს რომ იქა გზა გაასწოროს შუამთობის ფესტივალისთვის. აქა სერიოზული ინფრასტრუქტურული სამუშაო მითუმეტეს ოიქ ვაშენერებს ძალიან მაგარ კურორტს. და გზის იმის მოცდა რომ როცა აშენდება ყველაფერი მე გზას გავაკეთებ, ჩემი აზრით არ არის რაციონალური. გზა უნდა იყოს რომ ადამიანები ახლა არა მარტო ხოლოს და ბიჭებს ვლაპარაკობ. ძალიან ხეობა გამოიწვია. გზა რეალურად გააჩენს ისეთ ვითარება შექმნის რომ მარტივი იქნება. ჩვენ ხშირად ვხედავთ როგორც ძალიან გოდერძე თქვა გამო მაღალი გამოლობის მანქანა თუ არ არის ბრუნდებიან ყოველდღე. ტურისტული სააგენტოს თუმცა მაინც აქვს ინტერესი რომ ის ულამაზეს ხედებინ ახან რომელიც არის ის ადგილზეც თვითონ ბეშუმის მიმართულებით ან ბეშუმიდან წვანეთის მიმართულებით ეს უნდა იყოს ხიხანზე ასასვლელი ძალიან კარგად გააკეთეს საინტერესო თვითონ ხიხანზე თუმცა მაგის ასასვლელამდე უნდა მივიდეს ძალიან კარგად თვითონ ტურისტული ტურისტული ან გიდის ან სააგენტოს ინტერესი რომ ნახოთ ახლა ბათუმიდან ჩამოიყვანა უფროსო თბილისიდან ჩამოიყვანა ბათუმში, ბათუმიდან აიყვანა ხულოში და მე იგივე გზით უნდა წაიყვანოს უკან და იმიტომ რომ მაგალითად თუ ესე ტევანდო მანქანებზე ვსაუბრობ ჩვენ ძალიან ცოტად რო გვაქვს და უცმოდ გვინდა შემოჯამებული კითხვით გამოვიდეთ ბუნებრივია ჩვენ მნიშვნელოვანი ვისაუბროთ აჭარის რეგიონის პოტენციალზე რამდენად იყენებს ჩვენი რეგიონი იმ პოტენციალს რაც გააჩნია თქვენ ისაუბროთ სტრატეგიულ კომუნიკაციაზეც რომ ჩვენს მოქალაქეებში ვინც სხვა მუნიციპალიტეტებშიც ცხოვრობს აღვზრათ ეს ინტერესი რომ აჭარაში გარდა ამ ჩამოთვლილი ვთქვათ ტოპ ადგილებისა სხვა ადგილებიც აღმოაჩინოს რა არის ის ძირითადი ნიშა რა აქვს აჭარას რაც აუცილებლად გამოიყენოს და რატო ვერ იყენებს აჭარას და თქვენ რომელ ადგილს გამოაჩნდით კი აჭარას შეუძლია ძალიან ბევრის გაკეთება და აკეთებს კიდევაც და ეს ნაბიჯები იდგმება ყოველწლიურად რომ შევადაროთ ახლა ჩვენ სიტუაცია რომელიც 15 წლის წინ იყო 10 წლის წინ იყო და სიტუაცია დღეს აბსოლუტურად სხვა არის მაგრამ ეს იმას ანიშნავს რომ ჩვენ უკეთესია შეგვიძლია მიგვიღო 10 წლის განმავლობაში ან 15 წლის განმავლობაში არ არის ახლა მე იმას პოლიტიკურ განცხადებას არ ვაკეთებ წინა იმასე ხელისუფლებაზეც ვამბობ ამ ხელისუფლებაზე და ამის შემდეგ რომ იქნება იმასეც ეს ამ მიმართულებით ძალიან მაგრათ უნდა ვიმუშაოთ. ბევრი რამე გაკეთდნენ ამდენად ახლა ტურიზმის დეპარტამენტი, ტურიზმის სააგენტო ვინც არის, თვითონ ესეთი კერძო კომპანიები ბევრ რაღაცას აკეთებენ ამ მიმართულებით. ძალიან ბევრი უნდა ჩაედოს ადამიანებზე ინფორმაციის მიტანაში. უნდა გაკეთდეს პრეზენტაციები ყველა, ყველა მუნიციპალიტეტი უნდა იყოს თამაში ჩართული. ყველა სოფელში უნდა იცოდნენ რომ ასეთი ფონდები, ასეთი პროექტები არსებობს. პროექტებზე ხელმისაწვდომობა უნდა იყოს ადვილი, რთული დოკუმენტაციის და რთული რაღაც იმის საქმე წარმოების კეთება ყველა გლეხს არ შეუძლია შეიძლება ცხოვრობს 60-ში აქვს გადასარევი პირობები იმისთვის რომ ტურიზმი განავითაროს მაგრამ არა აქ ახლა იმას წუბრომა იმაზე რომ ექსელის ფაილებში აკეთოს ახლა ფინანსური დოკუმენტები და მერე მეილით სადღაც აგზავნოს ამიტომ ეს ადამიანი ვერ მოდის ჩვენთან ჩვენ უნდა მივიდეთ იმ ადამიანთან ამ ინფორმაციით როგორ განავითაროს მისი მეურნეობა დიდი მადლობა ბატონო თემურ დიასამიძე ტურიზმის სფეროს ანალიტიკოსი იყო ჩვენ სტუმარებს აუბრობდით მაღალმთიანი აჭარის და ზოგადად ჩვენი რეგიონის ტურისტული შესაძლებლობების პოტენციალის თუ გამოწვევების შესახებ. დიახ, ეს მნიშვნელოვანი იყო იმ შემთხვევაში თუ გვინდა ტურიზმის განვითარება ამ თვითონ ტურისტთან ამ პოტენციალთან უფრო ახლოს უნდა მივიდეთ. სახელმწიფო უფრო ახლოს უნდა მივიდეს.